დღეს საქართველოში დედაენის დღე აღინიშნება. 1978 წლის სწორედ 14 აპრილს ქართულმა ხალხმა ქართული ენის სახელმწიფო სტატუსი შეინარჩუნა. აღნიშნულთან დაკავშირებით დედაენის ძეგლთან მთელი დღის განმავლობაში ღონისძიებებია დაგეგმილი. ეროვნულ ბიბლიოთეკაში კი დედაენის დღეს გამოფენით აღნიშნავენ. დავით ვალიშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. დავით, გისმენთ. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში დედაენის დღისადმი მიძღვნილი გამოფენა უკვე გაიხსნა. საგამოფენო დარბაზში წარმოდგენილია ბიბლიოთეკის ფონდებში დაცული დედაენის უნიკალური გამოცემები. ექსპოზიციაზე ასევე წარმოდგენილია პირველი ქართული წიგნებისა და ნაბეჭდების პრეზენტაცია, ასევე ხელნაწერების გამოიფინა. დღევანდელ ღონისძიებას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუპაშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წევრებთან დაესწრო და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე კიდევ ერთხელ საუბრა. ყველაზე ადრეული ხელნაწერი წარმოდგენილია აქ, 13 საუკუნის ხელნაწერი და გვაქვს ასევე უკვე იმ პერიოდიდან, როდესაც ლექსური სახით გამოიცა ქართული წიგნები, გვაქვს დედაენის ისტორია, დაწყებული იაკობ გუმბაშვილის პირველი წიგნიდან, დამთავრებული დღევანდელი თანამედროვე გამოცემებით. ეს ძალიან მდიდარი ისტორია არის ჩვენი ენის. წარმოდგენილი იყო დედაენის ყველა ის ძველი ექსპონატი, რომელიც ინახება ბიბლიოთეკაში და ძალიან მალე ეს ექსპონატები გადაინაცვლება სპეციალურ მუზეუმში, რომელსაც ეწევა დედაენის მუზეუმი და სადაც იაკობ გუმბაშვილის ნივთებიც იქნება წარმოდგენილი. როგორც უკვე აღნიშნეთ, საქართველოს ეროვნული პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში დედაენის დღისადმი მიძღვნილი გამოფენა უკვე გაიხსნა. ღონისძიებაზე დღესვე მოეწყო საქართველოს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წევრთა მონაცემების ბაზის პრეზენტაციას. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში დავით დვალიშვილი საუბრობდა.